საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსპენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია ზურაბ ჭიაბერაშვილი, ნაციონალური მოძრაობა. გამარჯობა, მადლობა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, გეტყვით ამ თავითო ჩვენს მისამართს და ტელეფონებს, მისამართი გახლავთ რადიო 1.G, ინტერნეტ მისამართი. აქ შეგიძლიათ უყუროთ და უსმინოთ პიკის საათს. FM 102.4 ეს არის ჩვენი სიხშირე, სიხშირის მოდულაციის ტალღაზე. ჩვეულებრივ რადიო მიღებებზე შეგიძლიათ აქ გვისმინოთ FM 102.4-ზე. ხოლო ტელეფონის ნომრები, რომელზეც შეგიძლიათ დაკოთ უფასოდ, თუ ცხადია არ რეკავთ მობილურით, არის 240-9192-240-9292. ჩვენი სტუმარია ზურაბ ჭიაბერაშვილი, დავიწყოთ მასთან საუბარი. გამარჯობა. კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. ნაციონალურ მოძრაობამ დააყენა მთავრობის გადადგომის მოთხოვნა. ოპოზიციაში ყოფნის 2 წელიწადზე მეტი ხნის მანძილზე ნაციონალურ მოძრაობას ეს მოთხოვნა არ დაუყენებია. შესაძლოა იმის გამოც, რომ გრძნობდა აბსურდულობას ალბათ ამ მოთხოვნის დაყენების. ახლა ეს რამ გამოიწვია უფრო იმან, რომ თქვენ ატყობთ, რა გაზომილი გაქვთ შეტყობა და ხა ინტუიცია იქით იყოს, გაზომილი გაქვთ, რომ რაღაცა ნდობა ამ ლეგიტიმაცია მოიკლო მთავრობისა, თუ კიდე არ არის რაღაცა სხვა მიზეზი საამისო? ჰა, მივესალმები მსმენელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. განსხვავებით იმ პერიოდის ოპოზიციისაგან, რომელიც ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს იყო, ჩვენ ამ ბოლო დრომდე არც დაგვიყენებია ეს საკითხი მართალი ბრძანდებით და ამის მიზეზი მარტივია. ქართულმა საზოგადოებამ ნდობის მანდატი გადასცა ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილს, 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე და ბუნებრივია ჩვეულებრივ საპარლამენტო ციკლს ვემორჩილებით ამ შემთხვევაში მოქმედებთ როგორც ოპოზიცია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი მოთხოვნის დაყენება განაპირობა ორმა არსებითმა ფაქტორმა. პირველი ვიტყვი იმას, რომ პრაქტიკულად ცალსახა არის, რომ ამ მთავრობას, ამ შემადგენლობას ქვეყნის გამოყვანა იმ ეკონომიკური კრიზისიდან, რაც მისსავე არასწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ შეიყვანა, არ შეუძლია, ეს თვალნათლივ ჩანს. და მეორე, რამაც ბიძგი მისცა ჩვენ სამოთხონას, იყო პრაქტიკულად ის შეუძლებლობა, რომ საკითხები განხილული იყოს პარლამენტში, იქ სადაც ქართულმა ხალხმა თავისი წარმომადგენლები გააგზავნა და რომლის მიმართაც არის მთავრობა ანგარიშვალდებული, ხო? მთავრობა რო პარლამენტის წინაშეა ანგარიშვალდებული და იქ უნდა იხილებოდეს ასეთი კრიზისული საკითხები, ეს არავისთვის შეუძლებელია, იმიტომ რომ პარლამენტია გადაფარებული მთავრობას თუ რაიმე სხვა მიზეზით. კი, პარლამენტი არის გადაფარებული მთავრობას. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ მოვითხოვეთ საგანგებო სხდომის მოწვევა არა დღეს, არამედ ორი კვირის წინ, თუმცა დღესაც მოვითხოვეთ, ალბათ შეგვიძლია ამაზეც ულაპარაკოთ. პრეზიდენტმა მოიწვია საგანგებო სხდომა, მაგრამ დემონსტრაციულად საპარლამენტო, არათუ მთავრობა, საპარლამენტო უმრავლესობაც არ გამოცხადდა პარლამენტში, ქორუმი არ შედგა და სხდომაც კი არ გამართა, არათუ ის, რომ მთავრობა მოსულიყო და გეგმა წარმოედგინა. ამას მოყვა ის ფაქტიც თუნდაც, რაც თვითონ პრეზიდენტმა მარგველაშვილმა გააჟღერა, როდესაც მისთვის უნდა მაინც წარედგინა მთავრობას და ესეც არ მოხდა. ანუ მთავრობა საერთოდ არ გძნობს პასუხისგებლობას არა პარლამენტის, არა პრეზიდენტის წინაშე, არა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ორივე ორგანო არის ხალხის მიერ პირდაპირ არჩეული და სწორედ ისინი წარმოადგენენ ხალხის ნებას. ასეთ პირობებში, როდესაც არც იმის განცდა არსებობს, რომ მთავრობას კრიზისიდან გამოყვანა შეუძლია ქვეყნის და მითუმეტეს, როდესაც მთავრობა ჩირგვებში იმალება, ბუნებრივად დგება საკითხი, რომ ეს მთავრობა უნდა წავიდეს და ახალი მთავრობა დაკომპლექტდეს. ზურაბ, როდესაც უყურებთ საპარლამენტო უმრავლესობის მთავრობის მოკეთ ხელისუფლების საქმიანობას, რაღაცეებში თუ ცნობთ თქვენ თავს, პირადად თქვენ კი არა, ნაციონალური მოძრაობის როგორც ხელისუფლებაში ოდესღაც, ну ადრე მყოფი პარტიის, სა ვიცი, გიგა, არ მინდა მარტო შეცდომები სიტყვა გამოვიყენო, ქცევებს.
ზოგადად მეორებენ ისინი თქვენს ქცევებს, თქვენს შეცდომებს, თქვენს მიდგომებს, იდეოლოგიურ მიდგომებს და პოლიტიკას არ გულისხმობ, გულისხმობ ქცევას ოპონენტებთან. საერთოდ კომუნიკაციის წესი. საერთოდ ხელისუფლება ბუნებრივია, ხელისუფლებას მიუწვდება ხელი ყველაფერზე. მეტ ინფორმაციას და ბუნებრივია ხელისუფლება უფრო მეტად უნდა ხედავდეს არსებულ მდგომარეობას. შესაბამისად ოპოზიცია შეიძლება აკლდეს გარკვეული ინფორმაცია გარკვეული საკითხებში კიდევ ერთხელ იყო ინფორმაცია, მაგრამ და ამის გამო ხელისუფლება ყოველთვის ლაპარაკობს, შეიძლება რომ აი თქვენ კარგად არიცით, მაგრამ მოდით ჩვენ აგიხსნით საქმის ვითარება როგორია, ხო? და ეს არ ჩანს. ახლა შეიძლება გარკვეულ საკითხებში ესეთი მე დავარქმევდი არგანტულობა ჩვენც შეიძლება გვახასიათებდა რომ არ თვლიდით საჭიროდ გარკვეული საკითხების ახსნას. მაგრამ საბოლოო ჯამში საზოგადოება ხედავდა იმას რომ საქმე კეთდებოდა. შეიძლება ჩვენ ნაკლებ ქონდა იმისა რომ ახსნას ვთმობდით ნაკლებ დროს, მაგრამ ეს შეიძლება მოგდიოდა არა იმისგან რომ ვინმე ჩირგვებში ვემალებოდით, არამედ საქმის კეთების სიჩქარისგან და საზოგადოება კარგად ხედავდა რამდენი რამ გაკეთდა ჩვენი მართლობის პერიოდში. ახლა გვაქვს ეს არგანტულობა რომ თავხედურად მთავრობა არ მოდის პარლამენტში, ახლა გვაქვს ეს ჩირგვებში ესე იგი მალვა, ახლა გვაქვს ვიღაცეებზე ამის გადაბრალება, მაგალითად ეროვნულ ბანკზე და ამას ემატება აბსოლუტურად აბსურდული ინიციატივები და ის არგანტულობა, რაც შეიძლება ზოგადად დამახასიათებელი იყოს ხელისუფლებისათვის. კარგი, მოდი შევხედოთ სხვა საკითხებს. დაკავშირებულს ორი კვირის შემდგომ ამბავთან, ეს არის აქცია. ჩვენ ვიყავით, ჩვენგან მოქალაქეებს გულისხმობ, ვიყავით მოწმენი ორი აქციის, ორი თუ სამი აქციის, ნაციონალური მოძრაობის, რომელიც მან გამართა როგორც ოპოზიცია. ტრადიციულ ადგილას რუსთაველის გამზირზე. და მაშინ როგორც მე პირადად თქვა განცდა რომ ეს იყო უფრო პარტიისთვის საჭირო ვიდრე საზოგადოებისთვის, ათა პარტია რაღაც დარწმუნებული იყო იმაში რომ ეს არის სიცოცხლოსუნარიანი დარჩა მას ხარდამჭერები და რაღაცა მოკლედ განცერული და გარიყული არ არის და ეჩვენებინა ხელისუფლებისთვის რომ რადრებიდან გამქრალი არ არის რაღაცა მომხრეთა მცირე სამწყობრო დათვალიერებას გავდა ეს. ეხლა რა მნიშვნელობას ანიჭებთ ამას, რა ფუნქციას? ჩვენ ნაწილობრივ დაგეთანხმებით დავით იმაში რომ ჩვენ ძალიან როგორც პარტია რთული პერიოდი გავიარეთ და ახლაც გავდივართ. კარგად გვესმის რომ ის პოლიტიკური დევნა რაც წარმოებდა 2013-14 წლებში დღესაც არ შეწყვეტილა, ხო? აგერ დავით კერგი კადის წინააღმდეგ წამოიწეს ახალი საქმე და არაფერს ვიტყვი იმაზე რომ ჩვენი ლიდერები ციხეში არიან. შესაბამისად ძიმე პერიოდი გავიარეთ და ამას ჰქონდა ნამდვილად ის მნიშვნელობა რომ ჩვენ როგორც პარტია გვჭირდებოდა გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. თუმცა 2013 წლის 19 აპრილსაც და 2014 წლის 15 ნოემბერსაც ჰქონდა თავისი გამოკვეთილი უწყება საზოგადოებისათვის და მე შეგახსენებთ რომ ეკონომიკის ვარდნაზე მაგალითად ჩვენ 2013 წლის დასაწყისიდან ვლაპარაკობდით, იმიტომ რომ კარგად ვხედავდით როგორ კატასტროფამდე მიიყვანა და ფიასკომდე მიიყვანდა ქვეყნის ეკონომიკას ის ინიციატივები, რაც მილიარდერი ივანიშვილის მთავრობას თავიდანვე გააჩნდა. ამას ჩვენ ვამბობდით და ეს იყო ჩვენი მოვალეობა. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება მაშინ რაღაცნაირად ნაკლებად უსმენდა ჩვენ საუბარს, ჩვენ ვიყავით მუდმივი ასე ვთქვათ ტალახის როლის ობიექტი, ამის მიუხედავად ჩვენი მოვალეობა იყო ეს გავკეთებინა. დღეს უკვე საბედნიეროდ მდგომარეობა შეცვლილი არის, გამოკითხვებში ცალსახად დასტურდება რომ ნაციონალური მოძრაობა ქმედითი ოპოზიცია ამავდროულად იმატებს ერთმენა იმისა რომ ნაციონალურ მოძრაობას ქმედითობა მაღალი არის და მას შეუძლია ხელისუფლებაში ყოფნის პირობებშიც გამკლავდეს ამ კრიზისს, განსხვავებით დღევანდელი მთავრობისგან, რომელზედაც პირდაპირ რომ გააჩერებთ ქუჩაში ადამიანს, გეტყვით რომ ის უნიათო, არაკომპეტენტური და არაფრის მაქნის მთავრობა. ამიტომ ჩვენ დღესაც როცა ამ აქციას ვატარებთ, ამ აქციის მთავარი ამოცანა და მიზანი არის პირველი საზოგადოებას დავანახოთ და აუხსნათ ზუსტად და მივიტანოთ ჩვენი მესეჯი ზუსტად, მაგრამ ყველაზე მთავარი ჩვენი მესეჯი არის მთავრობა უნდა წავიდეს, ამიტომ ამ აქციას აქვს ძალიან კონკრეტული მიზანი. ხლა თუ შეკითხვა წამოვა იმასთან დაკავშირებით, აი თუ არ
წავამთავრო მე რა ხდება. წამოვა შეკითხვა, რომ ეხლა მოუსმინოთ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელს ბატონ გიგა ბუკიას. გამარჯობა ბატონ გიგა, გესმით ჩვენი? გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობთ რომ გვერთობთ. ბატონ გიგა, თქვენ როგორც უმრავლესობის წარმომადგენელს მიგაჩნიათ თუ არა საჭიროთ გარკვეულწ კოლექტივები თუ გაუმჯობესება ქართული ოცნების მთავრობის მუშაობისა? ზოგადად საერთოდ ყველა მთავრობას, ყველა ქვეყანაში ყოველთვის ჭირდება კოლექტირებას, გაუმჯობესებას, ყველა მთავრობა ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, თუ კითხვას ამას მე გულისხმობ კონკრეტულ სიტუაციაში. დღეს საქართველოში ამ საპარლამენტო უმრავლესობის მიერ დამტკიცებული მთავრობით თქვენ გძანდებით ბოლომდე კმაყოფილი თუ უკმაყოფილო? ან ცოტათი მაინც უკმაყოფილო და რითი თუ გძანდებით? ყველაფერი არის შედარებითი. მოდით პირველ რიგში ახლან დავიწყოთ. ყველაფერი რაღაცას ეძლევა. რა თქმა უნდა, პირველი მთავრობა იდეალურია იმასთან შედარებით, ისე ვადარებ, რა იყო ნაციონალური მიწების დროს სწავლება. რაც შეეხება გამოწვევებს, პრობლემებს, თუ ამას მეკითხები, თუ დაიძლიათვალა ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, ვერ დაიძლიათვალა. როგორ შეიძლება პრობლემები დაიძლიოს იმ ქვეყანაში, სადაც 2 მილიონამდე სულ 4 მილიონი მოსახლეობა და 2 მილიონამდე ადამიანი სიღარიბეში ცხოვრობს და სადაც მილიონამდე ლამი სოციალურად დაუცველი ადამიანი ცხოვრობს, როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში ანკმაყოფილი? აი ამ ორ წელიწად ნახევრის მანძილზე რა გააკეთა მთავრობამ სიღარიბის დასაძლევად და რა გამოუვიდა მას თქვენი შეფასებით? რა გააკეთა ამ ხელისუფლებამ და ეს იყო პირველი თვითონ საქართველოს მოსახლეობის გამომწვევლისნება, გაჩნდა ცნობა სიმშვიდის, თავისუფლების და უსაფრთხოების. აი ეს ყველაზე უფრო უმთავრესი რაც გაჩნდა. ნებისმიერ ფენისად წარმოადგენს ადამიანს, ეს აქვს განცდა სიმშვიდისა, პირველში სტაბილურობისა და მომავლის იმედი. ეს არის რაც პირველში ამ ხელისუფლებამ გააკეთა. ის რომ მედია თავისუფალია, სასამართლო დამოუკიდებელია, ტერორი არ არის ბიზნესი, ჯანმრთელობის პრობლემასთან დაკავშირებით საყოველთაოდ ასრულებს მუშაობას ადამიანებს, იმით სისი არ აქვს, რომ თუ ავად გახდებიან, უსახსრობის გამო ოჯახის წევრი გარდაიცვალოს, პენსიონერებს იმის გასცა, რომ საიდან მოიტანონ სამკურნალო ფული, თითო თითოეული პენსიონერი წელიწად ასრულებს 15000 ლარია გარანტირებული და საფასო თანხა 15000 ლარით და არის უზრუნველყოფილი თითოეული პენსიონერის დაბაცვის პრობლემები თუ შეიძლება. ამავე დროს სოფლის მეურნეობის მიმართულებით ხელმიწერ რომ უდიდესი ნაბიჯებია გადაწყვილი და ადამიანებს ელემენტარულად ისაც არ შეეძლოთ და შესაძლებელი და იმისათვის რომ თავის კარგი მოეხსნა და ეთესა და აი ძლიერი საჩო საბადებელი მოიტანა და მიიღო ამ მინიმალური და პირველი ის პრობლემები დღესდღეობით ამ მიმართულებით. ბატონო, სოფლის მეურნეობას როცა ახსენებთ, შეგახსენებთ რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულთა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ დასაქმებულთა მიერ წარმოებული პროდუქციის წილი მთლიანში და პროდუქტში თითქმის არ შეცვლილა უნაგითად, რადგან გამოჯობესება აქ არ არის. ახლა მე გეტყვით ერთ კონკრეტულ მაგალითს. ჩვენ მეუბნებით რომ სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ ყურძნის ფასი ლარი და ლარამდე გაიზარდა, იმ ოჯახში შემოსავალი არ გაძლია. არა, მე ამას არ გეუბნები, ყურძნის ფასს საერთოდ არ ვახსენებ. ვამბობ იმას, რომ უბრალოდ სოფლის მეურნეობაში როგორც იყო დასაქმებული და სოფლად როგორც ცხოვრობდა დაახლოებით 53% ჩვენი მოსახლეობის და როგორც ქმნიდა ეს 53% 8-9% ფლენში და პროდუქტის, ისევე ქმნის ახლა. ამას ვლაპარაკობ ხო? საერთო პროდუქციის, საერთო პროდუქციის მაჩვენებელთან. ანუ რა სიღარიბეც იყო, ისევე სიღარიბეა. მე ნესვის მე თქვენი შეკითხვა, მაგრამ მოდით რა შევადაროთ. 60-100% მეტი არის ის ფართობი, რომელიც დამუშავდა და ეს სოფლის მეურნეობის განხორციელებული პროექტებით
დამუშავდა და დაიქესა და მოსავალი იქნა მიღებული. ეს იმ ოჯახებში ადამიანების პირად მეს საერთო ჯამში არის ძირე თანხა, მაგრამ მათ პირად ოჯახებში შევიდა და მათ გაუჩნდათ ელემენტარული სიმდი მოიტანეს თუ ხორბალი მოიყვანეს თუ რაღაც სოფლის მეურნეობის პროდუქტი მოიტანეს. ეს საერთო მაჩვენებელზე არ აისახება დიდად. მე მესმის თქვენი შეკითხვაში, მაგრამ მათ ბეღელში მათ მაცივარში ეს მოსავალი რო შევიდა, ამან გარკვეული დოლარი მოუტანა მათ ოჯახებს, თორე სახელმწიფოსთვის ეს მესმის რო დიდი, მაგრამ საუბედურად ესეთი პრობლემებიც ჰქონდა, რომ ადამიანებს არ შეეძლო თავიანთი კარმიდამო 1 ჰექტარი მიწა თუ 2 ჰექტარი მიწა დაემუშავებიათ. მე ეს ჩამონათვალში გავაკეთე და რაც შეეხება სოფლის მეურნეობის გახორციელებულ კრედიტებს, ეს ხერხი მოიხსენება თუ წლების განმავლობაში სოფლის მეურნეობაში, ფერმებში თუ საქართველო მეურნეობაში არავით ასეთი ბანკი კრედიტს და სერვისს აძლევდა და ჩვენ იმ პროექტების გახორციელებით რადიკალურად შეიცვალა და უზარმაზარი თანხებია უკვე სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის და წარმოების გახსნისათვის გაღებული ბანკების. ბატონო, ერთი კითხვა თუ შეიძლება. ამავე დროს სოფლის მეურნეობის კუთხით ვიგებით, რომ კახეთში სეთლის საწინააღმდეგო დანადგარები, რომელიც საქართველოში დამზადდა და სხვათაშორის დელტა, რომელიც გაჩეულ საწარმოდ მიაჩნია ნაციონალურ მოძრაობას, დელტაში დამზადდა და საქართველოში ნაწარმოები სპეციალური დანადგარებით კახეთის მოსახლეობას არ შეეშინდება იმის, რომ შეტყვა მათ მოსავალს დააზიანებს და 95%-ამდე, 80-დან 95%-ამდე დაცული იქნება მათი მოსავალი. ამავე დროს საბაზრო სისტემა, რომელიც გახორციელდა სოფლის მეურნეობაზე, ეს არის ის არ არის ყველასთვის მისაწვდომი, როგორც ვეცი ჯერჯერობით უმრავლესობისთვის პრობლემა. ფუნდამენტით იყო უკუღმა ჩასმული ეკონომიკის, ბიზნესის და ეკონომიკას ამითარეს ბიზნესი. სამწუხაროდ ჩვენ არ იქნებოდა და დღესაც არ იქნება ის პროდუქტი, რომელიც საექსპორტო მოთხოვნას გამოყოფილებს და ეს არის ჩვენი ქვეყნის პრობლემა, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში იყო და საქმე გამომდინარე. ყოველ შემთხვევაში ექსპორტის კლებაზე ლაპარაკი შესაძლებელი, ამ სტატისტიკა აჩვენებს. ადრე იქნებოდა ცოტა უფრო მეტი, ვიდრე ეხლა იქნება. არა, არა. საექსპორტო როგორ არის ეგრეა ზუსტად? კაცრა არა, არა, არა. ექსპორტი არ შემცირდა, ხო შემცირდა ექსპორტი. მე გეტყვით, ექსპორტი შემცირდა, შემცირდა შაშალძელთან მიმართებაში. იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც საგარეო ფაქტორებმა შექმნეს. გასული წლის ოქტომბრიდან დაიწყო შემცირება ექსპორტი. ბატონო, ევროპაში გაიზარდა ექსპორტი. მოდით ასე ვთქვათ, ევროპის მიმართულებით ექსპორტი გაიზარდა. შემცირდა ინტერნეტში, სადაც არის ეკონომიკური პრობლემები რეგიონში მიმდინარე მდგომარეობიდან, საომარი მდგომარეობიდან და დოლარის. საქართველოს თავისი ეკონომიკით ხო ვერ შეერდება ევროპის ერთ-ერთ ქვეყანას ჯერჯერობით? ასე რომ იქა ორი შემცირება ექსპორტისა შეიძლება არ იყოს ისე დრამატული, როგორც საქართველოსთვის, არა? ევროპაში ევროპული ექსპორტის შემცირება, ევროპაში ჩვენგან ექსპორტი გაიზარდა, პირიქით, ამას გეუბნებით. ევროპაში გაიზარდა. ერთი კითხვა, ბატონო, თქვენ ლაპარაკობთ უსაფრთხოებაზე, ლაპარაკობთ სასამართლოს თავისუფლებაზე. მე მინდა კითხოთ, მართლმსაჯულების სისტემა თუ მიგაჩნიათ, რომ თავისუფალია პოლიტიკისაგან, თუ მიგაჩნიათ, რომ მისი დეპოლიტიზება მოხდა? აი, ახლოვდება მაგალითად თქვენ სპანაერად ფიქრობთ? აა, მე მხოლოდ კითხვებს ვა, ბატონო გიგა. ეს კითხვა თქვენ რო დასვით დღეს? ჯერ მოკითხო არ დამისვანს, ბატონო გიგა, დავსვან კითხვას, დავამთავრებ, ხო? აა, მე ეჭვი არ შემაქვს იმას, რომ თქვენ მიგაჩნიათ ასე და უბრალოდ აქიდან გამომდინარე გეკითხებით კიდე. აა, მაგალითად, დაახლოებით 3 კვირაში, ცოტა მეტ დროში 4 კვირაში, აა, სრულდება წინასწარე პატიმრობის ვადა გიგი უგულავასათვის. თქვენთვის მისაღები იქნებოდა პროკურატურის მცდელობა, ბავშვი საჩქაროთ თუ არასაჩქაროთ, მოეძებნათ მტკიცებულებები საიმისოთ, რომ უგულავა დაეტოვებინათ ციხეში და მოეფიქრებინათ ახალი საბაბი ან საფუძველი, არ ვიცი რამდენად მყარი, მისი ციხეში დარჩენისათვის. მე თქვენი სიმართლე გითხრათ, თითქოს ის ვერ გავიდე შინაარსში, რაც გულისხმობ, როდესაც მე როცა ვამბობ, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი, გულისხმობ, რომ პროკურატურამ რაც არ უნდა წარადგინოს
გადაწყვეტილებას ეგულოს სასამართლო. მე მთელი მართსაჯულების სისტემის დეპოლიტიზაციაზე ვსვამ კითხვას ამ წუთას. შეიძლება მომიწვინე რაღაც, ჩვენ უფრო კითხვას ვსვამ და მე საშუალება მომეწიწვა აუხსნა რა გულისხმობ. დიახ. ეს სასამართლო არის პოლიტიკისგან დამოუკიდებელი. სასამართლო ვერ არის ვერცეთი ვერ იწვის, რომ სასამართლოს ეს პროკურატურა ან კონკრეტულად იუსტიციის სამინისტრო ან რომელიღაც დეპარტამენტი მართავს გადა სასამართლოს. სასამართლო არ იმართება პოლიტიკური ხელისუფლებისაგან, ამას გულისხმობ. პროკურატურამ რაც უნდა წარმოადგინოს სასამართლო ღებულოს გადაწყვეტილებას და თუ ვინმე ციხეში ჩასვამს ან დატოვებს ან გარეთ გამოუშვებს, ამას ყველაფერს სასამართლო იძებს და სასამართლოა პასუხისმგებელი. დამთავრდა ის დრო, დიახ, დამთავრდა ის დრო, როდესაც პროკურატურა რასაც დაწერდა სასამართლო ერთმნიშვნელოვნად იმ გადაწყვეტილებას ეგულოდა და ამას გულისხმობ, როდესაც პოლიტიკურად დამოუკიდებელია სასამართლო, მე გულისხმობ, რომ ინსტიტუტი თვითონ სისტემა არის დღეს დამოუკიდებელი და საკუთარი გადაწყვეტილებებს ხშირ შემთხვევაში მე შეიძლება არ ვეთანხმებოდე, მაგრამ პატივცემ ისევე როგორც ყველა მოქალაქეს ვალია და ეს არის დღეს ის დამოუკიდებლობა, რასაც მე გულისხმობ. ახლა პროკურატურა რა შეიტანს, არ შეიტანს, ეს არის თალკე თემა მეორე საკითხი, რომელზედაც მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას ეგულოს ამ ქვეყანაში სასამართლო და მოსამართლეს მიერ არის გადაწყვეტილება მიღებული. კარგი, დიდი მადლობა ბატონო გიგა. ჩვენ ვესაუბრეთ გიგა ბუკიას, საპარლამენტო უმრავლესობის წევრს. მადლობა მას ჩართვისთვის. ბრუნდებით სტუდიაში ჩვენ სტუმართან, ზურაბ ჭიაბერაშვილთან, ნაციონალური მოძრაობა და 2409192 2409292 ჩვენ ტელეფონის ნომრებია. თუ გნებავთ გაიპასუხოთ ბატონ გიგას ზოგიერთ თეზას, კი ბატონო, თუ არა და მეც მექნება რამდენიმე კითხვა. არა, უბრალოდ ერთ რამეს აღნიშნავ, რომ რაც ბატონმა გიგამ ჩამოთვალა, ის ვითომდა სარგებელი, რომელიც ჩვენ მას საზოგადოება მის მიერ ჩამოთვლილი პროგრამებიდან მიიღო, ძალიან შორს ვარ წავიდე, ეს ყველაფერი პრაქტიკულად თითქოს ერთი ხელით მისცა მილიარდერმა ივანიშვილმა საზოგადოებას, მაგალითად ხუნათესვის პროგრამა რო ავიღოთ, მაგრამ ორჯერ მეტი მეორე ხელით წაართვა. რას გულისხმობ ორჯერ მეტი რო წაართვა? აი მაგალითად რო ავიღოთ პენსია, თუ ჩვენ გადავიყვანთ ჩვენ დავტოვეთ 2012 წლის ოქტომბერში 125 ლარიანი პენსია, თუმცა იმ ბიუჯეტის პროექტში, რომელიც ჩვენ პარლამენტში უკვე წარდგენილი ჰქონდა 2013 წლისთვის, ისედაც იგეგმებოდა 150 ლარიანი პენსია და შესაბამისად 25 ლარიანი ზრდა, ხო? მაგრამ ამაზე არ ვდაობ. ფორმალურად ქართული ოცნების პირობებში გახდა 150 ლარი, თუმცა მთელმა საზოგადოებამ, ყველა პენსიონერმა იცის, რომ ეს ჩვენს მიერ დატოვებული პროექტი იყო. მაგრამ 125 ლარიც კი იმ კურსით, დოლარის იმ კურსით, რაც დავტოვეთ, იყო გაცილებით მეტი, ვიდრე 150 ლარი დღევანდელი კურსით. ანუ დღეს დოლარებში გადაყვანილი პენსია, თუ მაშინ იყო დაახლოებით $75, დღეს ჩამოვიდა დაახლოებით $79. რა თქმა უნდა, შეიძლება თქვას თირამ ლარებში ხელფასი უნდა მოგემატოს 1/4-ით, რომ დოლარებში ის იგივე დარჩეს. იგივე დარჩეს, ხო? შესაბამისად, ეს რას ნიშნავს, რომ ბატონ მაგიგამ რაც კი ჩამოთვალა ყველაფერი, სწორედაც იმის გამო, რომ გაუაზრებელი ეკონომიკური პოლიტიკა იყო, სინამდვილეში ამ ყველაფერმა გაგვაღარიბა. კი არ მოგვიმატა სარგებელი, გაგვაღარიბა, იმიტომ რომ მთავრობამ სწორედ დოლარის დევალვაციით, ჯიბეში ლარის დევალვაციით, ჯიბეში ხელი ჩაგვიყო და ეს ფული ამოგვართვა ის, რაც ჩვენ ჯიბებში უნდა დარჩენილიყო. და ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ არის ძალიან ძიმე მდგომარეობა. ახლა ყველაფერი რო კარგად იყოს, ნამდვილად არ იქნებოდა ის საგანგაშო მდგომარეობა ქვეყანაში, რაც გვაქვს. მაგალითისთვის, დაახლოებით 9 მილიონ ადამიანს დოლარში აქვს კრედიტი და მას იმ ესე იგი ლარის დევალვაციის გამო, იმიტომ რომ შემოსავალი ლარში აქვს, ან ხელფასის სახით, ან თუ მწვრილი ბიზნესი აქვს, ბაზრობაზე დგას და ასე შემდეგ, გადასახდელი აქვს ეს დოლარში და ამის გამო ზიანდება. და თუ ლარებზე ალაპარაკი, დაახლოებით 600,000 ადამიანს ლარებში აქვს კრედიტები, ისინი ზოგადად ზიანდებიან იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, ლარის მსყიდველობით უნარიანობა დაცემულია და მათ იმავე ფულით აღარ შეუძლიათ შეიძინონ იგივე რაოდენობის საქონელი, რაც მანამდე იძენს. მოდი შევხოთ ისო მთავრობის გადადგომის ამბავს. ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, თქვათ ასე, არ უცხოობთ, როცა ქუჩიდან გვესმის მოწოდება მთავრობის გადადგომის,
მეტი ჩვენ გავგიო რომ აი ამ საღამოს დამთავრდება საქართველოს ხელისუფლება და ამ ტიპის მოწოდები, მაგრამ ეს ასე არ ხდებოდა ხოლმე. რასაც ვფიქრობ რომ მოხდებოდა კონკრეტული გაწმილება ოპოზიციის მიმართ, რომ ახლა თუ ვერ ასრულებ ამას, რაღაც ლაპარაკობ. მე მესმის მთავრობის გადადგომა, ეს არ არის მთავრობის დამთავრება, ანუ თქვენ კი არ ამთავრებთ მთავრობას, დიდხოთ რომ გადადგეს. მაგრამ როცა არ გისრულებენ დანაპირებს, ნუ რაღაცა მაშინ კიდე უნდა თქვა, ხო? მე ვერ ვიხსენებ ნაციონალური მოძრაობის კი არა, საერთოდ მის მიღმაც არსებული სხვა პოზიციის რაიმე სურვილს, მოწოდებას, რომელიც ამ ხელისუფლებას გაეთვალისწინებდნენ, ან აესრულებდნენ პრინციპულ ხასიათის სურვილს. ცხადია, ეს არ არის წამძღარი, რომელთაც უნდა გააკეთოთ ასულა, რომ ამასაც არ ასრულებს, მაგრამ ნუ ბაღლი ალბათობით ის თქვენ არ მოგისმენ და არ გადადგება. აი ამის მე რაშვებით. მე ვიწინასწარმეტყველი დავით, ეს კითხვა ბუნებრივია და არ არის რთული და რა თქმა უნდა ბუნებრივია, ჩვენ ამაზე ნაფიქრობთ. ჯერ მოდი დავიწყოთ ერთ თავარ ამას ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ უკვე ძალიან ღრმა კრიზისში და ჩვენ ეთის მხრივ როგორც პოლიტიკური ოპოზიცია და ერთადერთი ოპოზიცია ქმედითი ვართ ვალდებულები, რომ ჩვენი და მთელი საზოგადოების პროტესტი ვაჩვენოთ აი ასეთი მშვიდობიანი манифестациით მთავრობას, რომ ის უბრალოდ მილიარდერი ივანიშვილს რომ ის გონზე ვერ მოეგება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიიღოს გაფრთხილებად ის თუ რა განწყობებია საზოგადოებაში, ეს ჩვეულებრივი პროტესტის ფორმა არის. არის მეორე, მაგრამ ამავდროულად ამის მიღმა ჩვენ რა თქმა უნდა პასუხისმგებლობასაც გრძნობთ და ნამდვილად არ გვინდა რომ რაიმე ტიპის ჩვენ პროტესტი ჩვენი მხრიდან იქნება თუ ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მხრიდან გასცეს კონსტიტუციისა და კანონის ფარგლებს. ამიტომ ჩვენ მოქმედებთ კანონის ფარგლებში, ჩვენ ვაყენებთ ამ მოთხოვნას. თავარი არის თქვათ და მთავრობა გადადგა, ჩვენ რას ვითხოვთ? ჩვენ ხო არ ვამბობთ სწორედ თქვენ სწორად შენიშნეთ ესეთ ფრაზებს, რომ ხელისუფლება უნდა დამთავრდეს და ასე შემდეგ. ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს ყავს პარლამენტი, რა თქმა უნდა საზოგადოების უდიდეს ნაწილს პირადად მეც და ყველას ჩვენ ეჭვგვეპარება თუნდაც საპარლამენტო უმრავლესობის ქმედუნარიანობაში, რომ მას შეუძლია დააკომპლექტოს რაიმე ტიპის ნორმალური მთავრობა, უბრალოდ ბიძინა ივანიშვილს და საპარლამენტო უმრავლესობას, მაგრამ ჩვენ თავაზობთ ასეთ წინადადებას. აგერ არის ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც შევიმუშავეთ. და სხვათა შორის მე მინდა საზოგადოებას გავახსენო, რომ 2008 წლის შემდეგ, ომის შემდეგ, მსოფლიო ფინანსური კრიზის შემდეგ, როდესაც ასევე იყო საგარეო ფაქტორები, ჩვენ ასევე ვიდექით ეკონომიკური პრობლემების წინაშე, მაგრამ მაშინ სწორი ეკონომიკური პოლიტიკით ჩვენმა მთავრობამ მოახერხა ამ კრიზისიდან გამოსვლა და დაბრუნება იმ 7-8%-იან ზრდაზე, რაც საქართველოსათვის საცოცხლოა, რომ ჩვენ განვითარდეთ, ხო? ჩვენ ეს კრიზისის გეგმა ეხლაც შევთავაზეთ და ჩვენ არ ვამბობთ, რომ მაინდამაინც ჩვენ უნდა განვახორციელოთ ეს გეგმა. ჩვენ ვამბობთ, რომ თუ მილიარდერი ივანიშვილი მდგომარეობას აღიქვამს სერიოზულად, საპარლამენტო უმრავლესობა აღიქვამს სერიოზულად, პრეზიდენტი მარგველაშვილი აღიქვამს მდგომარეობას სერიოზულად და მდგომარეობა მართლა სერიოზულია, მაშინ ეს მთავრობა უნდა წავიდეს მას, რომ მივცეთ ჩვენი ანტიკრიზისული გეგმა, ხადურს არ შეუძლია უბრალოდ ამ გეგმის განხორციელება. ის უნაროა, რომ ეს გეგმა განახორციელოს. ცოდნა არა, კომპეტენცია არა, იდეოლოგიით არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და სხვაგან იყურება. აი ეს ფაქტორები რომ მოხსნა და აქციო პოზიტივად, ხო თქვათ ეგრე კი არ არის, პიკი ცოდნაც კომპეტენცია ნება აქვს. ხო, არა, არა, აქამდე მივდივართ. ამიტომ დასაკომპლექტებელია ანტიკრიზისული მთავრობა. უნდა დაკომპლექტდეს ანტიკრიზისული მთავრობა. ხო, თქვენ მთავრობა გადადგეს, ეს ნიშნავს რომ თუ თქვათ და გადადგა ახალი მთავრობა, ეს აღარ არის ივანიშვილის მთავრობა. იდეალურ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სასურველია რომ ასე იყოს, მაგრამ პოლიტიკური საპარლამენტო უმრავლესობას ამის ნება ეყოფა თუ არა, ეს ძალიან კარგად ვიცით, ეს უფრო რიტორიკული კითხვა არის, მაგრამ კრიზისი რომ ეს 4 წელი მათარტლიკაცია, ამ პოლიტიკურ ძალას აქვს. კი, პოლიტიკურ ძალას აქვს, ამ პოლიტიკურმა ძალამ აიღო ლეგიტიმაცია. ის გზადაგზა ამ ლეგიტიმაციას კარგავს. ჩვენ გვექნება ძალიან მალე ამერიკის რესპუბლიკური ინსტიტუტიც და ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტიც ორივე ატარებს კვლევას და მათი შედეგები გამოქვეყნდება რამდენიმე კვირაში და შესაბამისად ძალიან მალე დავინახავთ, რომ აბსოლუტურად დელეგიტიმაციის ძალიან დიდი გზა გაიარა მილიარდერმა ივანიშვილმა და აღნიშნულმა საპარლამენტო უმრავლესობამ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ისევ ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობისათვის გვინდა რომ აი ამ პროტესტით 21 მარტს ძალიან მკაფიოდ უთხრათ, რომ ეს უბრალოდ ვერ გაგრძელდება, ეს თავრობა უნდა წავიდეს.
ანტიკრიზისული პროგრამა, რომელიც ნამდვილად არ არის რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, აუც იქ შეიძლება ნებისმიერმა სხვა ადამიანმა, რომელსაც აქვს კომპეტენცია და გამოცდილება, შეიტანოს თავისი მოსაზრებები, მაგრამ უნდა ჩამოყალიბდეს არაპოლიტიკური, არამედ ტექნოკრატიული მთავრობა, რომლის გამოცდილება ევროპაში არსებობს, მსგავსი არსებობს საბერძნეთში, არსებობს იტალიაში, სადაც მსგავსი ღრმა ეკონომიკური კრიზისები ყოფილა, რომელსაც ტექნოკრატები დროებით ინიშნებიან სწორედ იმისათვის, რომ განახორციელონ ანტიკრიზისული ნაბიჯები. ესე გვესახება ჩვენ, იმიტომ რომ არ შეუძლია ღარიბაშვილი იქნება წულუკიანი, მით უმეტეს მთავრობა, რომელშიც არის წულუკიანი, ის მთავრობა ინვესტორების ნდობას ვერ დაიბრუნებს. იუსტიციის მინისტრი, როდესაც ყოველ თვეში ერთხელ სხვადასხვა ეროვნების ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებიც აქ შეიძლება ან ტურისტად ჩამოვიდეს და ფული დახარჯოს, ან ინვესტორად ჩამოვიდეს და ინვესტიცია ჩადოს, პირდაპირ შეურაცხყოფას აყენებს და გამოირჩევა განსაკუთრებული ქსენოფობიური და რასისტული მოწოდებებით. ეს მინისტრი რჩება მთავრობის კაბინეტში, ის მთავრობა ინვესტორის ნდობას ვერ დაიბრუნებს. და თუ ინვესტორის ნდობა არ დაიბრუნებს, თუ ტურისტების ნაკადი არ გაიზარდა, ასე შეუძლებელი იქნება ჩვენ გავუმკლავდეთ ეკონომიკურ კრიზისს. ამიტომ ბუნებრივია მთავრობა უნდა გადადგეს და ანტიკრიზისული მთავრობა ჩამოყალიბდეს. მადლობთ, მოდი მსმენელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა. თამამს მეტყობას. ეხლა მე ასეთ შეკითხვა მაქვს. ჩვენ ეხლა ყველაზე მთავარი და უმთავრესი პრობლემა და მაინც საქართველოსი და საქართველოსთვის, ანუ რაც შეეხება ოკუპირებულ დაპყრობილ ტერიტორიებს, საკითხი გამოგაქვს მეორე წრილში, ანუ ეკონომიკაზე და იმაზე, ეკონომიკურ კრიზისზე. არა, შეიძლება არ გადმოგვიმრთ, ამაზე ვლაპარაკობ, თორემ ამ პრობლემის მნიშვნელობა მოგვეხსენებათ ხარ. მომეცი შეგეკითხოთ პასუხი. არა, მეც გისტორებთ, რომ არ მოგვაწეროთ ის, რასაც არ ვაკეთებთ, ხო? უბრალოდ ამ თემაზეა ლაპარაკი, რასაც ჩვენ ვეხებით, თორემ იმ საკითხის მნიშვნელობას არავინ არ ამცნობს ამის თქმა მინდა. არა, ეხლა ბძანეთ. ნაციონალური მოძრაობას არ მაქვს შეკითხვა ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ბზა. საქმე იმაში, რომ ჯერ შევანაძის ხელისუფლება მალამდე კომპარტიამ რა თქონდა, შემდეგ შევანაძის ხელისუფლების შემდეგ ჩვენ. ახლა ნაციონალურობა აგრძელებს ერთიდეგივე პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში. შევანაძის ხელისუფლება აგრესორ სახელმწიფოს რუსეთს მიანიჭა, რაღაცა ქვია, მეფე სამშვიდობო მანდატი, შემდეგ ქვეყნა ხელისუფლებამაც გააგრძელა ეს პოლიტიკა და ეს აგრესორ სახელმწიფო აი რო არის რუსეთი, დადგენილია 9 აპრილის აქტით. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, აი რომ და შეუნარჩუნოს სამშვიდობო მანდატი და ქვეყანა დატოვოთ 2008 წლის აგვისტომდე დსთ-ში. ჩვენ მხრიდან, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, მიხეილ სააკაშვილის მხრიდან, ეს არის თორა პიტაპირი ღალატი. იგივე ეხება იმას, რაღაცა ქვია ივანიშვილსაც. და 21-ში მე მოუწოდებ ხალხს არ მოვიდნენ აქციაზე. მოღალატეები ხართ ყველაზე იმიტომ. კაი, გნებათობა სხვა დენად არ არის. მაინც მეფიქრობ, მიუხედავად ამ ემოციური და მეფიქრობ არაკორექტული, ასე ვთქვათ, შეკითხვაც არისო პრინციპში მოსაზრების გამოთქმა იყო. მაინც უპასუხო. პირველი, მე საზოგადოებას კარგად ახსოვს, რომ ჯერ უახლო ის წარსული დავიწყებ 2014 წლის 15 ნოემბერს აქცია რუსთაველზე, სწორედ ამ ნიშნით გამართა, რომ ჩვენ დგავართ ჩვენი ორი ოკუპირებული რეგიონის ანექსიის ზღვარზე, რუსეთი აგრძელებს თავის მოქმედებას იმის მიუხედავად, რომ მილიარდერი ივანიშვილი გვპირდებოდა, რომ აი მე დავათბობ ახლა რუსეთთან ურთიერთობას და ყველაფერი კარგად იქნება, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ კრემლს აქვს თავისი გეგმა, პუტინს აქვს თავისი გეგმა და ის ახორციელებს იმის მიუხედავად, ჩვენ ბაბაიას დაუძახებ თუ არ დაუძახებ. ამიტომ ივანიშვილის პოლიტიკის სიმცდარე ამან გამოაჩინა და 15 ნოემბერს აქციის გამართვა სწორედ ამის შედეგი იყო. მეორე, რასაც ვიტყოდი, არის შემდეგი, რომ რა თქმა უნდა მითითება იყო სამშვიდობოების მანდატზე. ახლა აქ საზოგადოებამ, ვინც ამ საქმეში ჩახედულია, ძალიან კარგად იცის, რომ იდგა ეს საკითხი 2008 წლის ივნისში სამშვიდობოებს, რუს სამშვიდობოებს, რომლებიც რეალურად საოკუპაციო ჯარი იყო, ეს ფაქტოლოგია ვიცოდით, მოგვეხსნა თუ არა სამშვიდობოების მანდატი. და არ მოეხსნათ, რასაც მე ზოგიერთი ჩვენი პარტიის წარმომადგენელი თვლის, რომ ეს შეიძლება არც იყოს სწორი, მე ვთვლი, რომ მაინც სწორი იყო, იქიდან გამომდინარე. ეს ხო დამოკიდებული საქართველოს პარლამენტზე მაშინ, ხო? ხო, ჩვენზე იყო დამოკიდებული. ეს ნაბიჯია, ეს არანაირი შანსი არ იყო, არავის ამის ის არ ქონდა და ჩვენ ძალიან კარგად ხედავდით, თქვენ კარგად იცით, რომ 2008 წლის მარტში
რუსეთმა სამხედრო ემბარგო მოუხსნა აფხაზეთს და ესე იგი ცხინვალის რეგიონს მაისში ეწოდებული სარკინიზო ჯარები შეიყვანა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ილუზია ნამდვილად არ ქონია. უბრალოდ არსებობდნენ სკეპტიკოსები და მე ეს გამოჩნდა კიდევაც, მათ შორის საქართველოში ის პოლიტიკური ძალები, რომლებსაც ნებისმიერი მეთოდით უნდათ ჩვენი ხელისუფლების დამხობა, რომ თითქოს და საქართველომ დაიწყო ომი. ბიძინა ივანიშვილის და საპარლამენტო დღევანდელი უმრავლესობის და ქართული ოცნების მესიჯი ხო ეს იყო, რომ ომი საქართველომ დაიწყო. ახლა მე აქ მინდა თქვენ ყურადღება მიუქცე, რომ ჩვენ რომ ივნისში მოგვეხსნა სამშვიდობოების სტატუსი, კიდე უფრო დაუმატებდით არგუმენტს იმ ადამიანებს, რომლებიც იტყოდნენ, რომ აი სამშვიდობოებსაც იმიტომ მოუხსნეს მანდატი, რომ სააკაშვილი ომს აპირებდა. მოკლედ აქ ცოტა გაცხარებული იყო ბატონი და კარგი იქნებოდა, რომ ის რომ დარჩენილიყო ხაზზე მოგოსმინა ამ ჩემს არგუმენტზე რა სიტყოდა, მაგრამ მდგომარეობა გავს ასეთ ჭრელო პეპელასავით არის რა, მოუხსნიდი ბუნებრივია, იღებდი გარკვეულ ზიანს, არ მოუხსნიდი ბუნებრივია, ესეც გარკვეული ზიანი არის ბუნებრივია, ამის უგულებელყოფა არ შეიძლება, მაგრამ ყოველთვის როცა უზარმაზარი სახელმწიფო აპირებს შენს წინააღმდეგ ომს, ბუნებრივია ყველა ნაბიჯს აქვს თავისი პრო და კონტრა. ამიტომ საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში იყო საქართველო იმ პერიოდში და არ უსურვებ ჩვენ ქვეყანას, რომ ჩვენ კიდე დავდგეთ ამ მძიმე განსაცდელის წინაშე. თვალე მინდა შევავლო ორი წლის წინანდელ ამბებს, ორი წლის წინანდელ განწყობებს. კერძოდ აი 25 თვის წინანდელ ზუსტად ვითარებას საჯარო ბიბლიოთეკის წინ, ეროვნული ბიბლიოთეკის წინ 2013 წლის 8 თებერვალს ეს ინციდენტი კი არა, რაღაც მეტი შეიძლება ერქოს, მაგრამ ჩვენ ინციდენტი უწოდოთ, ახსოვს ყველას, ვინც იქ იყო, ვინც მონაწილეობდა, ვინც გარდან უყურებდა. რამე და გკითხოთ, თქვენ და მე ნაციონალური მოძრაობისადმი ზიზღი, აგრესია, სიძულვილი რომ შევადაროთ ორი წლის წინანდელს დღევანდელი. როგორია რა ვითარება, რა სხვაობა, რა მსგავსება? გრძნობების სიმძაფრეს და ამ გრძნობების მატარებელთა რაოდენობას შორის. მე ასე ვიტყოდი, ის რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს საზოგადოებამ გააკეთა ის არჩევანი 54%-მა, რაც გააკეთა, ამას ჰქონდა თავისი ლოგიკა და ახსნა. შეიძლება მე არ ვეთანხმებოდე, მაგრამ არც ამ ადამიანების გამტყუნება შეიძლება. რას გულისხმობ? ანუ საერთო განწყობა იყო ასეთი, რომ ჩვენ ვიცით, რას გვაძლევს ნაციონალური მოძრაობა. ანუ კეთილდღეობის რადონეს მივაღწიეთ იმ პერიოდში, როცა ნაციონალური მოძრაობა მართავს. ეს გვაქვს, აგერ გამოჩნდა მილიარდერი, რომელმაც შეიძლება დაარიგოს ფული და ნუ ის ყველასთვის მიმზიდველი ვარიანტია, რომ შევინარჩუნოთ რაც მივიღეთ ნაციონალური მოძრაობისაგან და პლუს კიდე ბიძინა ივანიშვილის ფულები დაემატოს ამ ყველაფერს. ღიად უნდა ვთქვათ, ხო? არა თუ ამ ეს მეორე ფაქტორი არ მოხდა, ანუ ივანიშვილმა თავის ფული არ დაარიგა და ჩემი აზრით ეს ფუჭი ოცნება იყო, ის არც აპირებდა ამის დარიგებას. არამედ აღმოჩნდა, რომ ეს მეორეც გარანტირებული არ არის. ანუ ცხოვრების ის დონე, რაც ეხლა პენსიებზე ვთქვი, შეგვიძლია ნებისმიერ ხელფასებზე გადავიანგარიშოთ და ასე, ცხოვრების ის დონე, რაც ჰქონდა 2012-ში, წამოვედით უკან და რაღაცა დონეზე ასრულები, ახლა ნენელად დავცურდით და მოვდივართ უკან, ხო? ბუნებრივია, საზოგადოება თვლიდა, რომ ის ყველაფერი, რა დონესაც ჩვენ მივაღწიეთ, მაგალითად ის, რომ შევარდნაძისგან დაგვრჩა აბსოლუტურად გაძარცული ბიუჯეტი 600 მილიონიანი და ჩვენ დავტოვეთ 8 მილიარდზე მეტი ბიუჯეტი, ხო, ლამის 9 მილიარდამდე ბიუჯეტი. ეს ბუნებრივია, საზოგადოებამ ჩათვალა როგორც მიღწეული და ნუ ძალიან კარგი, მაგრამ საზოგადოებას უნდა და მეტი. ამიტომ ამას ემატებოდა, ამიტომ ბუნებრივი იყო ის არჩევანი, რაც გაკეთდა, მაგრამ საზოგადოებამ ეხა დაიწყო ამის დაფასება, დაიწყო იმის დაფასება, რომ თურმე ეს ყველაფერი ქვეყანა მართო, ეკონომიკა წინ მიდიოდეს და იზრდებოდეს 7-8%, ეს ადვილი არ ყოფილა. ამას ჭირდება გარკვეული კომპეტენცია, ნება ჭირდება პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება ჭირდება, ხო? ხედავთ, რომ ეს ადვილი არ ყოფილა და შესაბამისად საზოგადოებამ უფრო დაიწყო ამის დაფასება. მეორე არის, რაც თქვენ აღნიშნეთ, 2013-14 წლები, ხო? განსაკუთრებით 13,
და 14-ის ნაწილი ხელისუფლებამ გაატარა ნაციონალური მოძრაობის პირდაპირი განადგურების მცდელობაში, ხო? მოწოდებები იყო ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ყველა წარმომადგენელი სხვიდან, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა განადგურდეს, ეს არის დანაშაულებრივი რეჟიმი, ნიუმბერგის პროცესი უნდა მოუწყოთ და ასე შემდეგ. წულუკიანი დღესაც იმეორებს ამას, ხო? შესაბამისად საზოგადოებაში ისინი ცეცხლზე ნაოც ასხამდნენ და ბუნებრივია აღვივებდნენ აგრესიას ჩვენს მისამართ. ამას ჩვენ თავზე გრძნობდით, ეს ბუნებრივი იყო, მაგრამ მეტწილად ეს არ იყო საზოგადოებრივი აგრესია, ეს იყო პირდაპირ ივანიშვილის და ღარიბაშვილის მიერ და შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაფინანსებული და წახალისებული ორგანიზებული მცირე ჯგუფები. ხო, რომლებიც ახლა პერიოდულად ჩვენს ოფისთანაც დღესაც გამოჩნდებიან ხოლმე ამ დღეებში, ხო, ეს ჩაულებრივი, მაგრამ საზოგადოება ამ თვალსაზრისით არასოდეს ამას არ იწონებს, საზოგადოებას არ უყვარს ძალადობა, მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ, დაინახა ივანიშვილმაც და ღარიბაშვილმაც, რომ ესეთი აგრესია არ მუშაობს, ხო? ამით ვერც ჩვენ გაგვანადგურეს, ვერც ჩვენ დაგვახევინეს უკან იმ იდეალებზე, რისკანაც ჩვენ გვინდა, რომ ეს საზოგადოება წავიყვანოს და მეორეს მხრივ დაინახეს, რომ ამით ისინი საზოგადოებრივ კმაყოფილებას დიდხანს ვერ შეინარჩუნებენ, ვერ კვებავენ საზოგადოებას, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა არა სანახაობა, არამედ საზოგადოებას უნდა პური, საზოგადოებას უნდა ეკონომიკის ზრდა, ბიზნესის განვითარება, ხელფასების, პენსიების მატება. და ეს თუ არ არის, ბუნებრივია, შეუძლებელია, რომ ზიზღით, სიძულვილით და შუღლის გაღვივებით მართო საზოგადოება. მადლობა ზურაბ ჭიაბერაშვილს, ჩვენ სტუმარს, დღევანდელ პიკის საათში. პიკის საათი სრულდება მოიწურა გადაცემის დრო. თიაბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი, ინო რამიშვილი, პროდიუსერი, დავით პაიჭაძე, წამყვანი დღევანდელი გადაცემის. ნახვამდის, ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად გამოცხადებით. მადლობა მსმენელებს და ბატონ გიგა ბუკიას ჩართვისთვის ჩვენს გადაცემაში ასევე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.